როგორი პოზიცია უნდა ავირჩიო ოჯახის წევრებთან განკითხვაში რომ არ ჩავარდე. ლაპარაკის დროს მაგალითად მეუბნებიან ამან ეს დააშავა, იმან ასეთქვა და ასე შემდეგ. მიირჩიეთ როგორ მოიქცეთ. ჩემო ძილფასო, იგივეს გიპასუხებთ თქვენ. იგივეს გიპასუხებთ რაც ერთი შეკითხვის გამოტოويب გიპასუხეთ თქვენ განკითხვასთან მიმართებაში რომ მიიაქციეთ ყურადღება თქვენს გულს. თქვენი გული არის ზღარი. იწოდეთ თქვენს გულში არის საზღარი, რომელიც განსაზღვრავს თქვენს დამოკიდებულებას. განკითხვაა ეს თུ་თანაგძნობად, ეს საზღარი, gadis სიყვარულზე. თუ თქვენ წრფელი გულით გიყვართ ის ადამიანი, და თანაგრძნობა გალაპარაკებთ მის მიმართ, გიბრალიბა და გინდათ რომ ამ მდგომარეობაში არ იყოს. დასთხოთ ხმელცონ გამოიყვანო სამგomarეობი და ხო? იწოდეთ შემოკარკო რო ესეთ შემთხვევაში თქვენ არანაირად არ სწოდავთ იotisოდენადაც და პირიქით. ძალიან სწორად იქცევით. მაგრამ თუ თქვენ უსიყوارულობა და საკუთარი თავის უპირატესობის არმოჩენის სურვილი გამოიძრავებთ, რომ შესაძლოა მის რაღაცა ნაკლოვან ამათუიმ ადამიანის ნაკლოვან მხარезде საუბრობთ, ეს იწოდეთ რომ ძიმეთსოდო. ასე რომ აი ამას მეაციეთ ყურადღება.